რა არის ბლენდერი? ბლენდერი გახლავთ სამგანზომილებიანი რედაქტორი, გამოიყურება მის ინტერფეისი დაახლოებით ასე, ბოლო ვერსია, საწყისი კუბი, ეს ყველასთვის ცნობილი არის და მის ფუნქციებში შედის 3D მოდელინგი, თუნდაც აი ამ კუბს, რასაც ხედავთ, ტექსტურირება, რომ მაგალითად ხის ტექსტურა დავადოთ და სამგანზომილებიანი ობიექტს ხორცი შევასხათ და გავაცოცხლოთ. რიგინგი, ეს არის ინგლისური ტერმინი, რაც მოიცავს ჩონჩხის სტრუქტურის ჩასმას ანიმაციებისთვის. სკალპტინგი, ეს არის ციფრული ძერწვა. თქვენ შეგიძლიათ გამოძერწოთ ქოთანი, შეიძლება გამოძერწოთ პერსონაჟი და ასე შემდეგ. 3D ანიმაცია, ჩვეულებრივ როგორც ხდება 3D ანიმაცია, 2D ანიმაცია, მაგალითად ანიმეების სტილში და ასე შემდეგ. სიმულაცია, მაგალითად კვამლის, ნაპერწკლების, წყლის სიმულაცია. რენდერინგი, ეს არის პროცესი, რომელიც მოიცავს თქვენ სცენაში არსებულ კონცეფციას, სცენას, როდესაც გადაიყვანთ ან სურათში, ან ვიდეოში, როგორც ერთი სრული ანიმაცია. Motion tracking, ეს არის საკმაოდ ცნობილი კონცეფცია, რომელიც გამოიყენება კინემატოგრაფიაში, ან თუნდაც თანამედროვე მულტფილმებში, როდესაც მონტაჟი ხდება და ასე ვთქვათ, კინოებში რაიმე ეფექტის დადება გსურს. მაგალითად, კინო რო ავიღოთ გოძილა, იქ მაგალითად ჩვეულებრივი ქალაქი არის და იქ დიდი მერე ასე ვთქვათ, არსება დადის და ანგრევს ყველაფერს. ეს ყველაფერი motion tracking-ით არის ასევე მიღწეული. თუნდაც კინოფილმი ტერმინატორი. შემდეგ კომპოზიტინგი, ეს არის საბოლოო მასტერინგის კონცეფცია, რომელიც აი ამ შუქჩრდილების და ყველაფერი რაც სცენაზე არის, უკვე საბოლოო პროდუქტამდე მიიყვანს. და ბოლოს ვიდეო ედიტინგი, ვიდეოების მონაცვლეობა. როგორც ხედავთ, ამ პროგრამას საკმაოდ მასშტაბური შესაძლებლობები აქვს.